ქუთაისში ახალი ექსესოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის. ქუთაისში 7 ივნისს ქართული ოცნების აქციის გამართვის შესახებ ქალაქის მერიის გადაწყვეტილება ერთ საათში გახდება ცნობილი. კოალიცია მერიას აქციის გამართვასთან დაკავშირებით დღეს კიდევ ერთხელ მიმართა. ადგილობრივმა თვითმმართველობამ ქართულ ოცნებას 28 მაისის განცხადებაზე უარით უპასუხა და მიზეზად ამავე დღეს დაგერმილი ჯეოსტარის კონცერტი დაასახელა. აქციის ორგანიზატორები მზად არიან სცენა და აპარატურა ქუთაისის მერიისგან იქირავონ. შვიდში მერიას დაგეგმილი აქვს ჯეოსტარის კონცერტი, რომელიც თავდება 8 საათზე. ჩვენ თავაზობთ მერიას, ჩვენ წესრებით ჯეოსტარის კონცერტს, ხოლო 8 საათიდან 9 საათამდე მართავთ უკვე ჩვენს ღონისძიებას და შეხვედრას მოსახლეობასთან. საქართველოს კონტროლის პალატა ივანიშვილის კომპანიების მონიტორინგს ახორციელებს, ფინანსური მონიტორინგის სამსახური ახორციელებს ფიზიკური პირის ბიძინა ივანიშვილის კუთვნილი კომპანიების შპს ბურჯისა და შპს ელიტა ბურჯის მიერ პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების სასარგებლოდ მიმდინარე ავტოსანტრანსპორტო მომსახურების ხელშეკრულებით გათვალისწინებული საკითხების მონიტორინგს. საკითხის შესწავლა განპირობებულია პოლიტიკური სუბიექტის საფინანსო დეკლარაციაში ფართობრივ ხარჯებთან შესაბამისობის თვალსაზრისით არსებული აუდიტორული რისკებით, ნათქვამია კონტროლის პალატის განცხადებაში. ამერიკელი სენატორი რიჩარდ დურბინი თბილისის მერიოტში ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრას კოალიცია ქართული ოცნებაში შემავალი პარტიების წარმომადგენლები, ახალი მემარჯვენეებისა და ქრისტიან დემოკრატების ლიდერები ესწრებოდნენ. მხარეებმა საარჩევნო გარემოსა და საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებული საკითხები განიხილეს. ამერიკელი დემოკრატი ქართულ მედიასთან დაკავშირებული საკითხებითაც დაინტერესდა და აღნიშნა, რომ თავისუფალი მედიის როლი დემოკრატიული არჩევნების ჩატარებისთვის მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი საკითხი ივანიშვილის არჩევნებში მონაწილეობას ეხებოდა ოპოზიციურ პარტიებთან შეხვედრამდე. სენატორმა შეხვედრები გამართა საქართველოს პრეზიდენტსა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. მან კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა არ აპირებს რომელიმე პოლიტიკურ ლიდერს დაუჭიროს მხარი. მათი სურვილია და ისინი ყველა ღონეს ეხმარენ, რომ ქართულ ხალხს მიეცეს თავისუფალი არჩევანის საშუალება. დავაფიქსირებთ, რომ კონსტიტუცია იძლევა იმის საშუალებას, რომ ადამიანი, რომელიც შეიძლება არ არის პარლამენტის წევრი, გახდეს პრემიერ-მინისტრი. აი, კითხვა სწორედ სენატორისა ეს იყო, რომ შეძლებდა თუ არა ის პრემიერ-მინისტრობას, თუ კი არ იქნებოდა საპარლამენტო სიაში. ამაზე მიიღო პასუხი და ნამდვილად გაუგებარი მისთვის, ნამდვილად არ იყო არაფერი. ჩვენ არჩევნების საკითხებზე ვისაუბრეთ. ყველანი ვთანხმდებით იმაზე, რომ არჩევნები ღია, თავისუფალი და სამართლიანი უნდა იყოს. ამასთან ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ არჩევნებში გადამწყვეტ სიტყვას ქართველი ამომრჩეველი ითვის. დემოკრატიული არჩევნების ჩატარებისათვის ასევე მნიშვნელოვანია თავისუფალი მედიის არსებობა. მედია უნდა იყოს ხელმისაწვდომი. ნებისმიერ კანდიდატს საშუალება უნდა ეძლეოდეს თავისუფლად გამოთქვას თავისი აზრი. ხარაგაულის რაიონის სოფელ ვახანის მოსახლეობა ამავე სოფლის მკვიდრის გარემოს დაცვის სამინისტროს რეინჯერის მერაბ არევაძის მკვლელობის ობიექტურ გამოძიებას ითხოვს. როგორც გარდაცვლილის ოჯახის წევრები აცხადებენ, რეინჯერის სახლიდან 15 მაისს გავიდა, მისი ცხედარი კი 4 დღის შემდეგ ბორჯომ ხარაგაულის ტყეპარკში იპოვეს. მათივე მტრიცები ცხედარს აშკარად ეტყობა ნატყვიარი იმერეთის სამხარეო პოლიცია მომხდართან დაკავშირებით 6 პირი დააკავა. როგორც აღმოჩნდა, ყველა მათგანი მკვლელობის დროს ტყეში უკანონოდ ნადირობდა, რისი აღკვეთაც მერაბ არევაძემ სცადა. დაკავებულ პირთაგან ჯაბაჭყოიძე, ზაზაჭყოიძე და დავით კვირიტაძე მოწმის სახით დაიკითხნენ. სამპერსტი ბრალი სხვადასხვა მუხლით უკვე წაუყენეს. მომხდართან დაკავშირებით ოფიციალური განცხადება გაავრცელა გარემოს დაცვის სამინისტრომ. უწყებაში ამბობენ, რომ სიმართლეს არ შეესაბამება სოციალურ მედიაში გავრცელებული მოსაზრება იმის შესახებ, რომ გარდაცვლილის ოჯახზე ზეწოლა ხორციელდება და დამნაშავეების სათანადოდ არ დაისჯებიან. 4 გამოშვებული, 2 დაკავებულია, 1 119 მუხლით ხავ დაკავებული, მეორე დაფარვის მიზნით. დანაშაულის დაფარვის მიზნით. ეს 4 რატო არის გარეთ არ ვიცი. ესენ თვითონაც ცდილობდნენ, რომ თვითონ ჩაჯდნენ ციხეში. იმიტომ მე ვეღარ ვაკავებ ხალხს აქა უკვე, ვეუბნებ, გაჩეთ, ყველაფერი თავის დროზე იქნება და რაღაცა იქნება. ვეღარ ვაკავებ ხალხს, რომ წავედით და წავედით და არ მინდა ესე რომ ამისთან რაღაცა იმართ, ოჯახს კიდე რამე მოუვიდეს, ბავშვებმა რა დამიშავა და იმის სახკარმა და ყველას მიმართავთ სამთავრობო თუ არა სამთავრობო ორგანიზაციას პირველ რიგში დახმარებისთვის, გვერდში დადგომისთვის, რომ მერაბის მკვლელი არაფერ უნდა დარჩეს დაუჭირო ხალხს. მაი მათმა მარტო მერაბი კი არა, გაანადგურეს საქართველო, ვერ ვაჩერებთ მთელი სოფლის აზღვევებულ ბიჭებს, სოფელს გადაემტერება.
Mera Barevadzis mkrolobastan dakavshirebit chinerdan sakmeta saministrom ganzkhadeba gaortsela gamozebis informatsiit Mera Barevadzis tqeshi ukananot monadire ert-erti piri David Mchatlidze jertskhelit daejakha shemdeg ki tqemqepis areshi najakhi chaartqa. Uqebis informatsiit Arevadze tsdilobda ukanano nadiroba aghetqata chinerdan sakmeta saministroshi atskhadeben rom Arevadze adgilze gardaitsvala. David Mchatlidzes brali uqe tsauqenes damamdzimebel garemoobashi ganzrakh mkrolobis mokhrit mis tanxle pirebs. Besit Mchatlidzes danashaulis shoutqobineloba Zazam Chadlidze danashaulis dapharva edebat bralat. Rats shekhveba kidev sam monadires isini gamozeba moqmis statusit dakitkha. David Chadlidze administratsiuli dajarmebisagan tavis atsilebis miznit tskhenis strafi ch'enebit cheejakha Mera Barevadzes da miaqena sxeulis svadasva adgilebshi mravlobiti ch'iglobebi. Aseve misive najakhi chaartqa tkhemqepis areshi da savaraudot mkrvi blagvi sagrit miaqena მარცხერა დუნდულის არეში მცირე ზომის ღრუში შემავალი ორი ჭრილობა, რის შედეგადაც ეს უკანასკნელი გარდაიცვალა. აღნიშნულ საქმესთა დაკავშირებით ზაზა ჭყოიძე, ჯაბა ჭყოიძე და დავით კვინიკაძე დაკითხული იქნა მოწმის სტატუსით, ხოლო ბესიკ ჭედლიძეს ბრალი წარედგინა. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 376 მუხლით, დავით ჭედლიძეს 119 მუხლით და ზაზა ჭედლიძეს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 375 მუხლით. Lazitis ამერიკელი ავტორების სასამართლო პროცესებით იმუქრებიან ქართველი და ამერიკელი ბიზნესმენები პრეზიდენტ საათაშვილსა და პროექტის მოლაპარაკებებში ჩართულ ხელისუფლების წარმომადგენლებს ტყუილსა და ქურდობაში ადანაშაულებენ. მეცხრე არხისთვის მიცემულ ექსკლუზიურ ინტერვიუში ლაზიტის ავტორები ქართველი მაყურებლისთვის მოლაპარაკებების დღემდე უცნობ დეტალებზე საუბრობენ. საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს თვითთამის შეთავაზებაში სდებენ ბრალს. ბიზნესმენები ქართული მხარის მიერ შემოთავაზებულ ერთწოდებულ ატკატებზე საუბრობენ. მეცხრე არხის ექსკლუზივი ვაშინგტონიდან ნახეთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. ამის შემდეგ დაიწყო ზუსტად ენდრიუსთვის შეთავაზება ქრთამის იმისთვის რომ ნიკარევაზიშვილმა პირადად ნიკარევაზიშვილმა და ამავე დროს მე თავაზობდა იგივეს იმისთვის რომ ენდრიუ მიმეტოვებია და გამეკეთებინა ოპერაცია მაგათთან ერთად. ოღონდ აქ იყო შემოთავაზება არანაირი ქალაქი გავაკეთოთ მარტო ხამანწკების ბიზნესი. ენდრიუს შეთავაზეს 8-დან 10 მილიონამდე და მეც იგივე შემომთავაზეს, ოღონდ ამ 10 მილიონიდან 2 მილიონი უნდა მიმეცა ბათუქუთელიასთვის. იგივე იყო ენდრიუსთვის, ნათქვა. კოლხეთის დაბლობის 842 ჰექტარ ფართობს დაცული ტერიტორიის სტატუსი მოეხსნება და იგი მრავალმხრივი გამოყენების ზონად გამოცხადდება. ინიციატივა გარემოს დაცვის კომიტეტში დღეს მესამე მოსმენით განიხილეს ცვლილების თანახმად. კოლხეთის დაბლობის ფოთი ანაკლიის მონაკვეთზე ნებისმიერი ბიზნეს საქმიანობის წარმოება იქნება შესაძლებელი. ინიციატივას უკვე გამოუჩნდა მოწინააღმდეგეები ოპოზიციონერი დეპუტატი დიმიტრი ლორთრიფანიძე თვლის, რომ ამით საქართველოს ხელისუფლება ჭარბტენიანი ტერიტორიების შესახებ საერთაშორისო კონვენციას არღვევს, რომლის ხელმომწერიც 1996 წლიდანაა. საკითხი ეხება ასევე კოლხეთის დაბლობის უნიკალური ეკოსისტემების ხელყოფის ფაქტსაც, რომლის განხორციელება კონკრეტული საერთაშორისო სამართლებრივი აქტების გათვალისწინებისა და მათთან ჰარმონიზირების გარეშე იქნებოდა ელემენტარული სამართალ დარღვევა. ეს არის ძალიან პატარა ნაწილი და ეს არის ფოთისა და ანაკლის შემაერთებელი ზღვის სანაპირო ზოლი, რომელზედაც უნდა გაიაროს ფოთი ანაკლის შემაერთებელმა გზამ. და ამით საკურორტო ინფრასტრუქტურა იმ საზღვაო აკვატორიის გასწვრივ, რომელსაც დღევანდელი ხელისუფლება აკონტროლებს, სარფიდან ანაკლიამდე პრაქტიკულად ერთ მთლიან გეგმაში მოიყრის თავს. ქუთაისში დედათათა ბავშვთა სამხარეო სამკურნალო ცენტრის დირექტორი თემურ ნადირაძე სამსახურიდან გაათავისუფლეს. ეს გადაწყვეტილება საავადმყოფოს ეზოში ექიპებმა გააპროტესტეს. დედათა და ბავშვთა ცენტრი 2011 წლის ნოემბრიდან ალდაჯი ბისიაის საკუთრებაა და რამდენიმე თვეში ცხაკაიეს სახელობის ინტერვენციულ კლინიკას უერთდება. ექიმები შიშობენ, რომ ახალ ცენტრში გადასვლა შესაძლოა მათი შემცირება მოხვეს. ამჟამად კლინიკაში 220-მდე თანამშრომელი მუშაობს. საავადმყოფოს მედპერსონალი დირექტორის გათავისუფლების შესაძლო მიზეზებზე საუბრობს და მიღებულ გადაწყვეტილებას ნადირაძის განსხვავებულ პოლიტიკურ შეხედულებებს უკავშირებს. ქუჩაში გამოსული კაცი არა ვარ, მე ჩემი საქმე მაქვს, არასდროს არცერთი პარტიის წევრი არ ყოფილვარ და ჩემი პარტიას და სამსახურის და ყველაფერი არის ეს ჩემი საექიმო საქმე, რომელსაც
ეუნებს რომ 27 წელია ვებსახურები, აქედან 24 წელი როგორც თავარი ეკიპა. მინისტრი იყო სამი დღისი ჩვენთან შეხვედრაზე და ბატონმა მინისტრმა ბძანა რომ მადლობა გადაგვიხადა რომ ეს სამტოფო თქვენ კარგად შეგინარჩუნებიათ არცეთ ჩვენ არცეთ რაიონში და არცეთ ქალაქში ასეთი სამტოფო არ გინახავსო. ეს იმას ნიშნავდა რომ ეს იგი აქ იყო კარგი წარმატებული დირექტორი და წარმატებული პერსონალი. ქართულ ოცნებას შოთა ხაბარელიც უერთდება სპორტის დამსახურებული ოსტატი დღეს ვაჟიშვილთან ერთად ბიძინა ივანიშვილს ესტუმრა და მხარდაჭერა გამოუცხადა. ხაბარელის განცხადებით დღეიდან იგი აქტიურად ერთვება პოლიტიკურ ბრძოლაში. შოთა ხაბარელი არის ევროპის ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი, ევროპის ჩემპიონატების ვერცხლისა და ბრინჯაოს, ასევე მსოფლიოს ჩემპიონატის ბრინჯაოს პრიზიორი. იგი 2006 წელს ევროპის საუკეთესო მწვრთნელად დასახელდა, დაჯილდოებულია საპატიო ნიშნის ორდენით. აბსოლუტურად ერთნაირი ხედვები გაქვთ და ერთნაირად ვიყურებთ დღევანდელ სიტუაციას. და ერთნაირად ვაცნობიერებთ ესევია შოთას, რომ ერთადერთი სწორი გზა და სწორი ადგილი არის დღეს ჩვენი პოზიცია და ჩვენ ერთად უნდა მოახერხოთ და დაიბრუნოთ ჩვენი ქვეყანა და კაცმა, რომელმაც ამდენი საქმე გააკეთა და ამხელა ღირსება მისცა ჩვენს ქვეყანას, ჩვენ მას შესატყვისად უნდა მოექცეთ. მე მინდა გულწრფელი ვიყვე ჩემი და გულშემატკივრის წინაშე და მათ უთხრა, რომ მე მიყვარს ჩემი ქვეყანა. მე მიყვარს ჩემი ხალხი და ეს არაერთხელ დამემტკიცებია და ზუსტად აი ამ სიყვარულმა გადაამაწყვეტინა რომ დამგარიყავ ბატონო ბიძინას გვერდში და ეს ნიშნავს რომ მე მდგარ ხალხის გვერდში. კოალიცია ქართული ოცნების მიერ 27 მაის თბილისში გამართულ აქციას საბერძნეთში მცხოვრები ქართველებიც გამოეხმაურნენ და ათენის ქუჩებში ფეხით მსვლელობა მოაწყვეს. საბერძნეთში მცხოვრები მხარდამჭერები თბილისში მიმდინარე აქციას კინოთეატრის დიდ ეკრანზე მეცხრე არხის პირდაპირი ეთერის მეშვეობით ადევნებდნენ თვალს. შეხვედრას ანსამბლი „ქართული ხმები“ დაესწრო. დღემდე იმის ვიტოვები და საჯარო და სასწრაფოები რომელიც უკუნური გადაწყვეტილება საბოლოოდ არ იქნებოდა მიღებული. მან თქვა რომ მოვა და ყველაფერი გადაწყვეტილა. ბორჯომში რეგიონული ოფისისთვის ნათირავები ფართის მეპატრონის ტელეკომპანია მეცხრე არხთან კონტრაქტის დაუქმება აიძულეს. თეთინო გელაშვილს ტელეფონზე უცნობმა დაურეკა და დაემუქრა, რომ მეცხრე არხისთვის ფართის მითირავების შემთხვევაში მას პრობლემებს შეუქმნიდნენ. კონტრაქტის შეწყვეტა გელაშვილმა ხელშეკრულების რეფორმებიდან მესამე დღეს მოითხოვა. ეს ტელეკომპანია მეცხრე არხისთვის ფართის მითირავებაზე უარისხმის. პირველი შემთხვევა არ არის. კონტრაქტი ტელევიზიას საჩხერეში შეუწყვეტეს. სიხნავში კი ფართის ამერიკელ მეპატრონის ტელეფონით დაუკავშირდნენ და მეცხრე არხთან თანამშრომლობაზე უარი ათქმევინეს. დაფარული ნომერი იყო და მითხრეს, რომ არ გირჩევთ მაგათთან ხელშეკრულების გაფორმებას და მიქირავებას. ეს იყო ისეთი ოფიციალური ხმის ტონი და ორეკე თქვენს იურისტ და უთხარი, რომ ეს პრობლემა მქონდა და ხელშეკრულება უნდა გამეუქმებინა. ქავატონმა ქეთინო მოგმართავთ თხოვნით, შეგვეწყვიტა ხელშეკრულება, რაზეც მეცხრე არხი დათანხმდა. აღნიშნული საფუძველი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იყო დაშინება. რომელი დაშინებას თვითონ ხელწერილიც დაწერა ქავატონმა ქეთინომ. ხელშეკრულება ძალას შედიოდა ხვალ 2018 წლის 1 ივნისს, მაგრამ დღეს უკვე 2018 წლის 31 მაის შეწყდა. გუშინ გვიანღამი თელავის რაიონის სოფელ ვანთაში ქართული ოცნების წევრს ორი უცნობი პირი თავს დაესხა. როგორც დაზარალებული დივი ოთარაშვილი აცხადებს, ის სოფელ ვანთაში სიდედრის სახლში იმყოფებოდა, როდესაც უცნობმა პირებმა მოტყობით სახლიდან გამოიყვანეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. თავდამსხმელებმა მას თავის არეში ბლაგვის არგანი ჩაარტყეს, რის შემდეგაც BMW-ს მარკის ავტომობილი ტერიტორია დატოვეს. დივი ოთარაშვილი მომხდარს პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებს, მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. კედელთან იყო დამავლული სხვა სიბნელე იქა და უთხრა, ეს არისო იმისკენ რომ შევტირე, რაღაცა ჩამარტყა, არ ვიცი რა ჩამარტყა და დევეცი დაბლა და მიშველეთ მით ამ მოსობაში მეუღლე იყო ეზოში, ხმა გაიგო ყვირილი ატეხა და გაიქცნა. ეს რაც არა შევედი ივანიშვილის პარტიაში, მოხდა, ჯერ დარეკვები მოხდა, მე კიდე ეს მოხდა. ჩვენ ვცდილობთ ყველა სამართლებრივი პროცედურა დავიცვათ, დაურეკეთ პოლიციას, ჩამოვედით თელავში, დაზარალებული მისცემს ჩვენებას და ყველანაირად ვეცდებით, რომ გამოვარკვიოთ ვისი დავალებით, ვინ განახორციელა ეს განაშაულებრივი აქტი.
ახალი მემარჯვენეები თვლიან, რომ ბიძინა ივანიშვილს პოლიტიკური პროცესების მონოპოლიზაციას ურსფირფიტ ჩიხრაძე ამბობს, რომ ივანიშვილმა გადაწყვიტა საქართველოს პოლიტიკა დიდი ძალაუფლებისა და დიდი ფულის დაპირისპირების პოლიგონად არციოს. მემარჯვენეების ლიდერი ასევე მიიჩნევს, რომ იმ შემთხვევაში, თუ ბიძინა ივანიშვილის მიერ თელასის ყიდვა დადასტურდა, ეს პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ ქართულ პოლიტიკაში რუსული პოლიტიკა ჩაერთვება, რაც სახელმწიფო ინტერესებს კატეგორიულად ეწინააღმდეგება. ცვლილებაში ჩვენ დებთ აზრს, რომ სისტემური ცვლილება უნდა განხორციელდეს და უნდა მოხდეს ის, რომ პოლიტიკის დემონოპოლიზაცია განხორციელდეს. არც ერთ პოლიტიკურ ძალას საქართველოში აღარ ქონდეს ისეთი მონოპოლიური მდგომარეობა, როგორიც დღეს აქვს ნაციონალურ მოძრაობას და როგორიც სურვილიც გამოთქვა ბატონმა ივანიშვილმა. ნიკა დილაური და დიმიტრი შაშტინი სკოლის დირექტორებს შეხვდნენ და საატესტატო გამოცდები შეაჯამეს. შეხვედრას იმ სკოლის დირექტორებიც ესწრებოდნენ, რომელთა მოსწავლეებმაც გამოსავშებ გამოცდებზე მაღალი შედეგები აჩვენეს. შეჭრებაზე 20 საუკეთესო სკოლა დასახელდა, მათ შორის რეგიონის რამდენიმე სკოლაც. ყველაზე მაღალი ქულები რუსთავის მეოთხე საჯარო სკოლის მოსწავლეებმა მიიღეს. მასწავლებლებმა, მოსწავლეებმა, დირექტორებმა შედეგი ნახა. აი სწორედ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე რთული ნაწილი განათლების რეფორმის და ჩვენ თვითონ ამ ბოლო წლების განმავლობაში გატარებული რეფორმები რეფორმებმა შესაბამისი რეზულტატი უკვე მოუტანა. რუსთავის მეოთხე სკოლა უკვე მეორე წელიწადია ხდება საუკეთესო სკოლების რიცხვში. 72-მა კურსდამთავრებულმა დაამთავრა წელს რუსთავის მეოთხე სკოლა. ამათგან 4 მოსწავლეს აქვს სრული 10-იანების შედეგები და 19 მოსწავლეს აქვს 9 და 7-ზე მაღალი შედეგი. ერთიანი ეროვნული გამოცდების სისტემის შესაძლო ცვლილებების შესახებ განცხადებას უკვე განათლების მინისტრიც აკეთებს. სამინისტროში უკვე დაიწყეს 5-წლიან სამოქმედო გეგმაზე მუშაობა, რომლის მიხედვით 8 საატესტატო გამოცდასთან ერთად აბიტურიენტები ერთან ორ ეროვნულ გამოცდას ჩააბარებენ. გამოცდების ეროვნული ცენტრი ერთიანი ეროვნული გამოცდების გაუქმებას მხარს არ უჭერდა. განათლების ექსპერტები კი მიიჩნევენ, რომ პირველ რიგში საატესტატო გამოცდების სისტემაა შესაძლებელი. 8+4 სისტემა, რომელიც ახლა მუშაობს საქართველოში, მოქმედებს საქართველოში, ნიშნავს 8 საატესტატო გამოცდას პლუს 4 ერთიან ეროვნულ გამოცდას. ახლა კომისია მუშაობს იმაზე, რომ ჩვენი სისტემა დაუახლოვდეს ამერიკულ სისტემას, სადაც არის 8 საატესტატო სავალდებულო გამოცდა, რომელიც ასევე ტარდება თბილისში, პლუს 1 გამოცდა, რომელიც არის ერთიან ეროვნულის ეკვივალენტი. იმ სისტემით, რომელიც ახლა არის დაგეგმილი საგამოცდო ატესტატის მისაღები, ეგრეთ წოდებული ქეთის სისტემით, შეუძლებელი ასეთი გამოცდის ჩაბარება, იმიტომ რომ ქეთის სისტემა არ ამოწმებს არც ცოდნას და არც უნარებს, იგი არის მოსწავლის შესაძლებლობაზე მორგებული, იგი არის ეგრეთ წოდებული multi first choice, ანუ ეს რას ნიშნავს? დახურული ტესტი. სახალხო კრება საერთაშორისო ორგანიზაციებსა და დიპლომატიურ კორპუსის წარმომადგენლებს მოუწოდებს უფრო აქტიურად შეისწავლონ და მონიტორინგი განახორციელონ ხელისუფლების ანტიდემოკრატიულ ქმედებებზე. სახალხო კრების წარმომადგენელი მწუხარებას გამოთქვამს იმ ფართან დაკავშირებით, რომ შეერთებული შტატების წელს 2011 წლის 26 მაისის მიტინგის დაშლის შესახებ არავითარი კომენტარი არ გაუკეთებია. სახალხო კრების ადამიანის უფლებების და ეროვნული უმცირესობების ჯგუფის ხელმძღვანელის თეიმურაზ ლომსაძის თქმით, ჩარშან მიტინგის დაშლის დროს ელჩის ჯონ ბასის შეფასება ასევე შემთხვევაში მოვლენების სხვაგვარად გავითარდებოდა. განცხადება სახალხო კრების ახალგაზრდული ფრთაც უერთდება. მიუხედავად სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭოსა და ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის, მათ შორის გაერთიანებების ორგანიზაციის, ევროკავშირის და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მოთხოვნისა, რომ ჩატარებული იყო ობიექტური გამოძიება 2011 წლის 26 მაისის მოვლენებთან დაკავშირებით, სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლებამ, მის მაშინაგან საქმეთა სამინისტრომ მხოლოდ და მხოლოდ ეგრეთ წოდებული დახურული შიდა მოკვლევით დაკმაყოფილდა. სახალხო კრების ახალგაზრდული ორგანიზაცია სოლიდარობასა და თანადგომას უცხადებს აქციის დაპატიმრებულ მონაწილეებს და აცხადებს, რომ ძალიან მალე ქვეყანაში აღდგება სამართლიანობა. საქართველოს ევრის და ასოციაციისა და სახალხო დამცველის ერთობლივი პროექტის პატიმართა უფლებების გაუმჯობესება ერთობლივი ადვოკატირება პირველი ფაზაში აჯამეს. პრევენციის ეროვნული მექანიზმის ზაფხულისა და ზამთრის მონიტორინგებმა აჩვენა, რომ საშიშ აღსრულების დაწესებულებებსა და ციხის საავადმყოფოებში არასათანადო მოპყრობა გვლავრძელდება. პრევენციისა და მონიტორინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელის ნათია იმნაძის განცხადებით, სახალხო დამცველის აპარატმა საჩივრებით არაერთხელ მიმართა საშიშ აღსრულების დაწესებულებას და სამინისტროს, თუმცა მდგომარეობა არ გამოსწორებულა.
გამოიყენება. როგორც ერთ-ერთი ძალიან სერიოზული პრობლემა, სადაც ძალიან ძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობა. ჩვენ ამ მონიტორინგის ფარგლებში გამოკვეთილ პრობლემებზე შევიმუშავეთ რეკომენდაციები. ვფიქრობთ, რომ უნდა შეიცვალოს კანონმდებლობა, უნდა დაიხვეწოს გარკვეული საკანონმდებლო ნორმები იმისთვის, რომ გაძლიერდეს ბრძოლა არასათანადო მოპყრობის წინააღმდეგ და წამების წინააღმდეგ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ცვლილებები არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. პირველ რიგში უნდა დავასახელოთ გდანის მერე დაწესებულება და ბრალდებულთა და მსჯავრდებულთა სამკურნალო მ18 დაწესებულება, სადაც როგორც პრატიმრები ამობენ, პრაქტიკოდ ყოველდღიური საქმე აქვს არასათანადო მოპყრობის ფაქტებს. ცესკო ადმინისტრაციულ მოხელეთა სერტიფიცირებას აძლევს ელექტრონული მეთოდით საგამოცდო პროცესი წელს პირველად ხორციელდება. სერტიფიცირებისთვის სულ 2594 მსურველია რეგისტრირებული, ტესტირება 300-მა მონაწილე მოყვა წარმატებით დაიარა, რომლებსაც საარჩევნო ადმინისტრაციის მოხელის სერტიფიკატი გადაეცემა. საარჩევნო ადმინისტრაციულ მოხელეთა სერტიფიცირება 17 მაისიდან დაიწყო და 15 ივნისამდე გაგრძელდება. დღევანდელი მონაცემებით 300 მონაწილე წარმატებით გაიარა სერტიფიცირება და მინდა აღვნიშნო, რომ სერტიფიცირების პროცესი ხელს შეუწყობს საარჩევნო ადმინისტრაციის კვალიფიციური კადრებით დაკომპლექტებას და ზოგადად საარჩევნო პროცესის გაუმჯობესებას. ეთერში ახალი 24-ში მიმდინარე მოვლენები. ჰილარი კლინტონი რუსეთის საგარეო პოლიტიკას კიდევ ერთხელ აკრიტიკებს. რუსეთის სირია სამოქალაქო ომის წინ უბიძგებს, განაცხადა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა კოპენჰაგენში ვიზიტისას. მისი თქმით, რუსეთის მიერ ბაშარ ასადის რეჟიმის მხარდაჭერა სისხლის ზღვის შესაჩერებლად გაეროს მოქმედებებს აფერხებს. რადიკალი ისლამისტები ევროვიზიის წინააღმდეგ აზერბაიჯანის მედიამ ქვეყნის უშიშროების მიერ მიწოდებული ვიდეო მასალა გაავრცელა, რომელზეც ტერორისტთა ჯგუფი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე საღვთო ომის ჯიჰადის მოწოდებით გამოდის. ბაქოში ტერორისტების დაგეგმვის ბრალდებით რუსი სამართალდამცველებმა 40 ეჭვმიტანილი დააკავეს. ისლამური ჯგუფის წევრები აზერბაიჯანში ჩრდილო კავკასიიდან გადავიდნენ. ამელიათინ გედიშინდა მილი თალიფკასტიკ ნაზირინინ 2 ამეხტაში მუხტალიფ დარეჯალი ბედენ ხასა დაგესტანსკო ფრონტა სალე გუბინსკი. მე დაღესტანის ფრონტის ემირი ჯიჰადისტვის აზერბაიჯანში ვაგზავნი მუჯაჰედებს. ჩემმა ძმებმა ბოლო 3 წელი დაღესტანში იბრძოლეს. ჩვენმა ძვენდობით, დაგეხმარებით იარაღით, ფულით და ინფორმაციით. ვინც ჯიჰადის მხარეს დგას, აზერბაიჯანში შემოგვიერთდეს. ჩრდილოეთ კორეა ბირთვულ სახელმწიფოდ გამოცხადდა, ქვეყნის მეთაურმა კონსტიტუციაში ცვლილება შეიტანა. მხედიანი ბირთვულ პროგრამაზე რამდენიმე წელია მუშაობს. 2006-2009 წლებში კი კორეამ ბირთვული ცდები ჩაატარა. ატომური იარაღის შექმნა კორეაში უკვე დადასტურებულია. ერთი თვის წინ ქვეყანაში შორი რადიუსის რაკეტის გამოცდა წარუმატებლად დასრულდა. ჩრდილო კორეის სამხედრო ამბიციებს დასავლეთ ეწინააღმდეგება შეერთებულ მასშტაბებმა მხენიანის მიმართ სანქციები გაამკაცრა. გერმანიაში დანიელ მამაკაცშვილების მკვლელობისთვის სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს. 41 წლის პიტერ ტუემ აღიარა, რომ საკუთარ მანქანაში ორი ქალიშვილი ცოცხლად დაწვა, მას შემდეგ რაც მათ დასაძინებელი აბები მიაღებინა. პოლიციამ დამწვარი მანქანა ბერლინიდან 40 კილომეტრის მოშორებით ტყეში აღმოაჩინა. პიტერ ტუა შვილებთან ერთად გერმანიაში დასასვენებლად იმყოფებოდა. მამას ყოფილ მეუღლესთან შვილებზე მეურვეობის დაყოფა არ სურდა. ინდონეზიაში 9 მაისს მომხდარი ავიაკატასტროფის დროს ჩამოვარდნილი რუსული ლაინერის მეორე შავი ყუთი იპოვეს. მონაცემთა ჩამწერი აპარატი სამაშველო ჯგუფის წევრებმა კატასტროფის ადგილას მიწაში 30 მეტრის სიღრმეში აღმოაჩინეს. წინასწარი ინფორმაციით ლაინერის ჩამოვარდნის მიზეზი მფრინავების შეცდომაა. ავიაკატასტროფას ბორტზე მყოფი 45 ადამიანი ემსხვერპლა. 2009 წლის შემდეგ რუსული რუბლის კურსი რეკორდულად ეცემა. სავალუტო ბირჟაზე დოლარის ფასმა 33 რუბლს მიაღწია. ამჟამად რუსული ვალუტა 3.5%-ით დაეცა, ბოლო ერთ თვეში კი 4 პუნქტით. რუბლის კურსის ზრდა მსოფლიო ბირჟაზე ნავთობის ფასის კლებამ განაპირობა. ბათუმში დღეს საპლაჟო ფეხბურთის მესამე საერთაშორისო ფესტივალი იხსნება. ფესტივალში 8 გუნდი, მათ შორის საქართველოს, ყაზახეთის, აზერბაიჯანის, პოლონეთისა და თურქეთის გუნდები მიიღებენ მონაწილეობას. ორგანიზატორების განცხადებით, წლევანდელი მონაწილე გუნდები პროფესიონალურ დონეზე თამაშობენ. გამარჯვებულები 2 ივნისს გამოვლინდებიან. ფესტივალის ორგანიზატორები აჭარის ფუტზალის და საპლაჟო ფეხბურთის ფედერაცია და ბათუმის მერია.
კონკურენტი გუნდების შესახებ ერთი შარშან ჩვენთ მივიღეთ ამ ფესტივალში მონაწილეობა. გამოდიოდა მოლდოვა და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ისე ვის მოლდოვა გამოდის და დანარჩენი გუნდების შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ ძლიერი გუნდები იქნებიან და დიდი კონკურენცია იქნება. ეს იყო ახალი ექვსეთრენ წინდელი დღის მთავარი გამოშვება ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემრთელობით, მადლობა რომ გიყურეთ.